გამარჯობა, მე ვარ ისწავლე წერტილი მაი 1 წერტილი რუს ადმინისტრატორი და დღეს ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა დავაყენოთ ჩვენ საიტზე მომრგნელი შტრიქონები. მე შევალ შემოსაცდელ საიტზე კონსტრუქტორის ჩართვა. ბლოკის დამატება. და დავაჭიროთ აი აქ ვიჯეტები მესამე გვერდზე. აი news ინფორმაცია სტროიკა. აი მაგალითად ეს შევწერთ. და ესე გავაკეთოთ. თუ გინდა რომ ბევრი იყოს, მაშინ აი ეს კონსტრუქტორი ცვლილებები შენახე. აი როგორც ხედავთ, ჩვეულებრივად როცა ხელს აი მასზე მივიტან, აი ესე შეგვო. ეხლა კი გასწავლეთ მეორენაირს, აი აქვე რო იყოს. შევიდეთ ისო ბლოკ title-ში, ვიჯეტები მეორეში და აი აქ ბეგუშა ეს სტროკა. აქაც დავწეროთ. აქ ფერებიც აურჩიოთ. მაგალითად აი ეს და აი ეს აქ დავწეროთ 24. ოკეი. ცვლილებები შენახვა. და აი როგორც ხედავთ, ჩვეულებრივად მორბენალი სტრიქონები არის ორივეგან დაყენებული. მოკლედ ამით ჩვენი ვიდეო გაკვეთილი დღეისათვის დამთავრდა. შემოგვიერთეთ ჩვენ საიტზე ისწავლე წერტილი მაი 1 წერტილი რუზე და აი როგორც და შემოგვიერთეთ თხოვნებში დაწერეთ რაც გინდათ. მოკლედ ამით ჩვენი ვიდეო გაკვეთილი დამთავრდა. ნახვამდის.